საკმაოდ ფაქიზი თემაა, უფრო ასეც ვიტყოდი. და პირველ რიგში მინდა რომ ქალბატონი მაია არის პირველად, ისევე როგორც ბატონი ენდო და თქვენგან დავიწყოთ ეს გადაცემა. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ აი ის პრობლემები, რა პრობლემებიც არსებობს მართლსაჯულებაში, ზოგადად აი ამ პრობლემების ანალიზი შევთავაზოთ მაყურებელს და შემდეგ ჯერზე უკვე ვისაუბროთ იმ გადაჭრის გზებზე, რაც არის მაგალითად თქვენი პარტიების ხედვა და შემდეგ ბატონი მამუკაც, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე თავის აზრს მოგვახსენებს, ვინაიდან ის არის როგორც ექსპერტი, კარგად ჩახედული ამ სისტემაში, ასევე ის არის რუსთაველის გამზირის ერთ-ერთი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, ამ საზოგადოების და აქედან გამომდინარე, რაღაცა ერთიანობა არის წარმოდგენილი ამ გზით ჩვენს გადაცემაში, როგორც პოლიტიკური მოძრაობის, ასევე სამოქალაქო და